ესე იგი, გაჩვენებ სურათს, 10 წამი უყურებ დაკვირვებით და შემდეგ ამ სურათის მიხედვით დაგისვამ ხუთ კითხვას. კარგით. თუ გამოიცნობ, მიზერულ თანხას მოიგებ. კარგით. გავიდა 10 წამი. აბა. რა ფერის კაბა ეცვა გოგოს? იუბკა ეცვა ლეოპარდის პრინტით. კი ბატონო. რა ფერის მანიკური ეცვა? მომწვანო მოცისფრო მანიკური ეცვა. ბატონო. ჰქონდა თუ არა ფეხზე ტატუ? კი, ჰქონდა. ნამდვილად. ზურგ-ჩანთა ეკეთა ბიჭს სურათზე? კი. ზურგ-ჩანთა არა, ასეთი ჩანთა ეკიდა. აბა კარგად დაფიქრდი. კი, ეკეთა ზურგ-ჩანთა ეკეთა. და საგზაო ნიშანი იყო სურათზე? მგონი კი. იყო. ხო არ იცი რა საგზაო ნიშანი იყო? მგონი გაჩერების იყო. ანუ რომ უნდა გაჩერდე. ეს სწორია? კი, ნამდვილად სწორია. შენ მოიგე 5 ლარი. რაზე ჩაწერე ინტერვიუ? კითხვები იყო. წარმატებები, კარგად..